დილამ შვიდები სამეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე ვარ ნანუტა და ეს არის ჩემი YouTube-ის არხი. თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ხოლმე ჩემი ახალ-ახალი ვიდეოები. მოკლედ, მეგობრებო, რა თქმა უნდა, დილიდან გავიხვიძეთ ყველამ. ყველა გავუშვის სამსახურში, ალექსანდრა წავიყვანე ბაღში და დაუბრუნდი სახლში, ჯერ კიდევა ესე ლოგინში ვარ, ესე რომ თქვა, ანუ ჯერ ესე არ ამდგარ ვარ, მოკლედ ახლა მინდა ავდგე თქვენთან ერთად, მოვიმზადო საუზმე და შემდეგ უკვე მოწესრიგდე და მინდა რომ მოწესრიგდე თქვენთან ერთად და გაჩვენოთ თუ რომელ პროცედურებს ჩავიტარებ მე დღეს ჩემთვის. დღეს არის პარასკევი, რა კარგია. ჩვენ შაბათ-კვირას ვიქნებით მარტოები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქალაქში ეს მიტინგები არ იქნება და შევძლეთ მშვიდად სადმე წასვლას. გუშინ, როგორც ჩემი ინსტაგრამიდან მიხვდით, მე და ივანს შეგვისრულდა 5 წელი თანაცხოვრების, რაც დავქორწინდით, მოკლედ. და იყო ეს ხუთ შაბათი, ამიტომ ვერსა წესვლა ვერ მოახერხეთ, უბრალოდ სახლში ავღნიშნეთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ხვალ შაბათს უკვე მიტინგები არ იქნება. ძალიან დიდი იმედი მაქვს და სადმე წავალთ. სხვათ შორის ძალიან დიდი ხანია მინდა წავიდე ერთ-ერთ კაფეში, ძალიან ისეთი ლამაზი და ძალიან საყვარელი კაფეა, როგორც მე მიყვარს, ოდი აიქვია, სადაც შეგვიძლია გემრიელად თელმა ოჯახმა ვისაუზმოთ. მაგრამ ეს კაფე მდებარეობს ზუსტად იმ ადგილას, სადაც ესეთი ძალიან დიდი მიტინგები იმართება. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ხვალ არაფერი არ იქნება, იქნება სიმშვიდე, სიწყნარე და ჩვენ შევძლებთ ამ კაფეში წასვლას და ვისაუზმებდით იქ და პრინციპში აღვნიშნავდით ჩვენს 5 წლის თანაცხოვრებას ერთად უკვე ალექსანდრასთან ერთად და მოკლედ ძალიან მინდა რომ ეს გამომივიდეს. და თუ იქ არა, ნუ მერე უკვე ალბათ წავალთ და დავაგემოვნებთ ბელარუსულ სამზარეულოს, იმიტომ რომ მართლა ძალიან გემრიელია ბელარუსული სამზარეულო და სხვათა შორის ძალიან კარგი იქნება თუ YouTube-ზე გადავიღებ ვიდეოებს ბელარუსულ სამზარეულოს და გაჩვენებთ თუ რაზე მაქვს საუბარი, რა გემრიელობა რაღაცეებზე მაქვს საუბარი. ამიტომ მეგობრებო, აუცილებლად გპირდებით, რომ ჩემს არხზე გაგიზიარებთ ბელარუსული სამზარეულოს უგემრიელეს თან მარტივ რეცეპტებს. აი, ამ შორის კიდევ მეგობრებო, ამ შაბათ-კვირას მე და ივანს გვაქვს გეგმები, ესე იგი ახლა რა უნდა მოგიყვეთ? 5 წელი, 5 წელს, თანაცხოვრების 5 წელს ქვია ხის ქორწინება თუ რაღაც, მოკლედ ესე ქვია, ხა ზუსტად ვერ გადავთარგმნი. მაგრამ ერთმანეთს უნდა ვაჩუქოთ ხის საჩუქრები. ამიტომ მე უკვე ვიფიქრე, რა მჭირდება, რა არ მჭირდება. თან ხის საჩუქრები ხა ცოტა არ იყოს რთულად ასარჩევია. თან ისეთი, რომელსაც გამოიყენებ და მოკლედ მოვიფიქრე, რაც მჭირდება. წინაზე გაჩვენებდით მაღაზიაში, რომ ძალიან მომწონს ესეთი ხის თასები და ძალიან მომწონს ხის პოდნოსები, თუ როგორ ქვია ქართულად, არ ვიცი. აი, ოღონდ ლოგინში რომ მიართმევ ეს ხო იცით, ლამაზები რო არის, მოკლედ მინდა ეგ. ანუ მე ერთს, ანუ ორ რაღაცას ვიყიდ და ერთმანეთს ვაჩუქო და პრინციპში ორივე გამოვიყენებ. თან ისეთი უნდა იყოს, რომ გამოყენებაში იყოს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გამოვიყენებთ მე და ივანი ამ ყველაფერს. სხვათა შორის, დედაჩემს ძალიან უყვარს ესეთი რაღაცეები და საქართველოში გვაქვს რამოდენიმე ესეთი ხის პოდნოსები, რომლებიც უნდა ესე ლოგინში შეგიძლიათ გამოიყენოთ. თან სხვათა შორის, არა მარტო საჭმლის შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგალითად ნოუთბუქის დასადებად, მაგალითად როდესაც ამონტაჟებთ ვიდეოს, ან რაღაცა საქმეები გაქვთ, ან რაღაცა, მოკლედ ყველა ვარიანტში შემიძლია შემდეგ ეს ხის პოდნოსი გამოვიყენო. ძალიან გთხოვთ კომენტარებში დამიწერეთ, როგორ ქვია ქართულად პოდნოს. არ ვიცი. ხო და მოკლედ მინდა რომ ეს ორი რამ ვიყიდოთ და ანუ ერთმანეთის საჩუქარი გამოგვივიდა და გარდა ამისა ალექსანდრას ბაღში ეწყება სპორტი და სჭირდება ბოტასები. უნდა ვუყიდოთ ბოტასები, უკვე შევარჩი ესეთი საყვარელი მინიმალისტი ახატია ვარდისფერია და მინდა რომ ეგ ვუყიდოთ. ცეკვის ჩუსტები უკვე აქვს და მოკლედ აი ესეთი გეგმები გვაქვს შაბათ კვირას. ასე რომ თუ არ იცით და თქვენს ჩემსავით ხართ 5 წელი უკვე ქორწინებაში, იცოდეთ რომ ერთმანეთს უნდა აჩუქოთ ხის საჩუქრები აუცილებლად.
ასე რომ მეგობრებო, თუ ეს ინფორმაცია დაგეხმარათ, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში. თქვენ კი არ დაგავწყოთ გამოიწეროთ ჩემი არხი, მოიწონთ ხოლმე ვიდეოები, დამიწეროთ ხოლმე კომენტარები. ეხლა კი მე წავედი და მომიმზადებ საუზმეს, თორე ყოველთვის ძალიან ბევრს ლაპარაკობ. სულ ამას მიწერთ კომენტარებში, რომ ან რამდენს ლაპარაკობ, მაგრამ ნუ სხვანაირად ვერ წარმომიდგენია ბლოგი, რომ არი ლაპარაკო. აბა ესე ჩუმად ხო არ ვიულე? ხო და ამიტომ სულ ისე გამოდის, რომ ძალიან ბევრს ლაპარაკობ, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, ასე გამოდის. მეგობრებო, სანამ ჩემი საუზმე მომზადდება, მინდა ჩემი ულამაზესი ვარდები გაჩვენოთ, რომელიც გუშინ მომართვა ივანმა ჩვენი 5 წლის იუბილეზე. ძალიან მომეწონა, ძალიან გამიხარდა. სიმართლე გითხრათ, გუშინ არ ველოდი, რატომღაც ველოდი. აი შაბათს რო წავიდოდით, აი გავაკეთებდით ყველაფერს, სადღაცას წავიდოდით, აღნიშნავდით, ვიყიდით ყვავილებს, ვიყიდით თერთმეტ საჩუქრებს, მაგრამ აი გუშინ მოვიდა, მომიტანა ყვავილები, ასევე მომიტანა ტორტი, ტირამისუ, რომელიც მე ძალიან მიყვარს და გუშინ დავსხედით, აღნიშნეთ, გახსენით შამპანიური, ცოტა დავლიეთ, ჭამეთ ტორტი და მოკლედ საყვარლად აღნიშნეთ სახლში. დრო იმისათვის, რომ მივხედო საკუთარ თავსაც, დავუთმო დრო, როგორც ნახეთ, დილას უკვე ვისაუზმე, შემდეგ დავალაგე ოთახი, ახლა კი მინდა შევიდე აბაზანაში, მოვწესრიგდე, მოვიწესრიგო თმა, მინდა რომ ჩამოვიხვიო დღეს და კიდევ მინდა რომ დავტესტო ჩემი ახალი სახის ნიღაბი, რომელიც არის კორეული მაღაზიიდან. ძალიან მაინტერესებს როგორია, იმიტომ რომ იცით როგორი ნაკები ნიღაბია, მთელი ინსტაგრამი რო ამასაკებს და მე რო უკვე მაღაზიაში რო ვიყავი და გამყიდულად ნამდვილად კარგი არისო, აუცილებლად იყიდეთო და მოკლედ დღეს თქვენთან ერთად დავტესტავ ამ ნიღაბს და გაგიზიარებთ შედეგსაც. არ ვიცი საქართველოში იყიდება თუ არ იყიდება, მაგრამ ვიცი რომ ჩემი ძალიან ბევრი გამომწერი არ ცხოვრობს მხოლოდ საქართველოში, ცხოვრობენ სხვადასხვა ქვეყნებში და შეიძლება ვიღაცას გამოადგეს ჩემი რეკომენდაცია. ოღონდ ჯერ არ ვიცით ეს ნიღაბი კარგი იქნება თუ ცუდი იქნება. მოკლედ ამ ყველაფერს ნახავთ თქვენს და მოკლედ დაელოდეთ. მე უკვე გამოვედი აბაზანიდან და მზად ვარ ახლა დავიდო სახეზე ნიღაბი, თმა მაქვს ველი და მინდა რომ ესე გაშრეს და შემდეგ უკვე ან ჩამოვისწორებ, ან ჩამოვიხო. ჯერ დრო მაქვს იმისათვის, რომ ალექსანდრესთან წავიდე ბაღში, მთელი 2 საათია წინ და ვფიქრობ, რომ თმა ამასობაში აუცილებლად გამიშრება და შემდეგ უკვე როგორც მიყვარს ხოლმე, ისე ბოლოებს ჩამოვიხო. ახლა კი მზად ვარ რომ დავიდო ნიღაბი, მაგრამ პირველ რიგში მინდა დავივარცხო ჩემი წამწამები. როგორც
ვიცი, წამწამები მაქვს დაგრძელებული. უკვე გავიდა, მე მგონი ორი კვირა, მქონდა ორი დაგრძელება, მაგრამ საკმაოდ ბევრი უკვე დამცვივდა და ამიტომ ახლა უკვე იმასე ვარ მისული, რა ქვია, კლასიკას რო ეძახიან, კლასიკურს რო ეძახიან. აი ზუსტად იმ პერიოდზე ვარ, მოკლედ, ახლა მაქვს ზუსტად აი ეგეთი დაგრძელება. ამისათვის საჭიროა ხოლმე, რომ მე ყოველთვის დავივარცხნო წამწამები, თორემ აი ესეთი ულამაზო ფორმა ექნება და დავარცხნილი არის ხოლმე, რა თქმა უნდა, უფრო ესეთი გაშლილი და ლამაზი. ამას ვაკეთებ ხოლმე დღეში რამოდენიმეჯერ. ნიოთ როგორ იბუნძღება ესენიც დღის განმავლობაში, იმიტომ რომ მაინც ხან თვალს დავისვისო ხოლმე, ხან რაღაცა და მოკლედ სულ ესე აბურდულად მაქვს ხოლმე. ნახეთ შედარება. დავარცხნილი წამწამები და დაუარცხნელი, ხო ძალიან ამაზად გამოიყურება. კიდევ ფიქრობ, დავიგრძელო თუ არა წამწამები, მაგრამ მე მგონი ჯერ არ დავიგრძელებ წამწამებს, მინდა ცადო ლამინირება, აი ძალიან მინდა ცადო, იმიტომ რომ ყველა მეუბნება, შენო ისეთი წამწამები გაქვს, ეს მასტერებისთანაც თავდივარ წამწამების დასაგრძელებლად, ყველა მეუბნება, რომ შენ იმდანად ხშირი და გრძელი წამწამები გაქვს, რომ ლამინირება რო გაიკეთო, უფრო ლამაზად გექნებაო, ვიდრე ეს დაგრძელებული წამწამები. სხვათა შორის მე კიდევ ნორმალურად ვეგუები, იმიტომ რომ თვითონ თვალის ფორმა მაქვს ცოტა დიდი, ესე რომ ვთქვათ, და თვითონ წამწამები მაქვს სქელი და გრძელი. და არიან გოგოები აქ, ვისაც ძალიან უჭირს მაგალითად ორი დესტარება, იმიტომ რომ აქვთ პატარა თვალები, ძალიან ცოტა წამწამები და კიდე ამდენ წამწამს რომ დააკრავენ ხოლმე ზევიდან, მაგალითად ასე დადიან ხოლმე და ძალიან უჭირთ თურმე წამწამებთან შეგუება. მე კიდე ძალიან ესე მარტივად, მაგალითად ჩემი მული იკეთებს ხოლმე კიდევ წამწამებს და მას აქვს პატარა თვალები და ღია მართლა ორი კინკილა წამწამი აქვს და მაგაზე რო იგრძელებს ხოლმე, მახსოვს, მეუბნებოდა რომ ძალიან მიჭირსო. მოკლედ აი ეს არის ის ნიღაბი, რომელიც ვაქე და ვადიდე და მოკლედ დღეს თქვენთან ერთად მინდა დავტესტო და მართლა მაინტერესებს არის თუ არა ისეთი ძალიან მაგარი, როგორც ეს ინსტაგრამზე აქეს. ეს არის მედიუსის აი ესეთი ნიღაბი და ყველაზე მეტად რაც ჩემი ყურადღება მიიქცია ამ ნიღაბმა არის ის, რომ უნდა გამოკვეთოს სახის ოვალი და ძალიან მაინტერესებს შეძლებს თუ არა მართლა აი ამას. საერთოდ ზოგადად ძალიან მომწონს, როდესაც არის ოვალი, მართლა ის რაღაც ლამაზად არის გამოკვეთილი. პრინციპში დიდად არც მე არ ვუჩივი ჩემს ოვალს, აი ლამაზად მაქვს, როგორ ვიქნებ თავზე. არ ვუჩივი სიმართლე გითხრათ, მაგრამ ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ რაღაცა ესეთი მასაჟები გავიკეთო და შეიძლება ამის დამსახურებაც არის, რომ ესე მაქვს გამოკვეთილი ეს ოვალი. ძალიან მომწონს, თუ ხარ დაკურებულები, არ ვიცი, მე ალბათ ესე რომ ძალიან მეკეთება სახის ოვალზე. მე ყოველს ვაკურდები ხოლმე და განსაკუთრებით მომწონს ანჯელინა ჯოლის სახის ეს გამოკვეთილი ოვალი, რომ ძალიან ლამაზია და ძალიან ლამაზად აქვს აი ეს ყველაფერი. ამიტომ ახლა მე თქვენთან ერთად დავტესტავ, დამიმახსოვრეთ აი ესეთი და ამის შემდეგ ვნახოთ არის თუ არა ეფექტური აი ეს ნიღაბი. როგორც გითხარით, აქ არის ორი ცალი ნიღაბი, ერთი არის მთლიანი, როგორც ხედავთ და მეორე არის აი ესეთი აი აქ, რომ ალბათ გამოკვეთოს უფრო ჩვენი ოვალი. ეხლა მე დავიწყებ მის დადებას და ფიქრობ, რომ მაკრატელი უნდა მომეტანა, მაგრამ სად არის? სად გაახსენდა ნანუკას? ცილოვარ და როგორ აი ეს მაღიზიანეს როცა დადის წინ და უკან, მოკლედ
ძალიან სასაცილო რომ ყურე ჩემთო და ის ძალიან მეცინება. აი როგორ გიხოთ ყველაფერი მოტეხილი როგ და ბინტში გახოვლები რო არიან და საშუალოდ დადიან, მოკლედ ახლა მე მაგად ვკავარ. მოკლედ ზათხარით ნახოთ ჩემი გამკვეთილი ოვალი, ძალიან მაინტერესებს. მართლა ძალიან მაინტერესებს როგორი ეფექტურია ეს ნიღაბი და ახლა მე დავიწყებ მის მოძრობას. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან გემრიელი არის, ანუ აი ეს მე არ მაწუხებდა, აქ საერთოდ არ მაწუხებდა. ასე რომ ძალიან ისეთი კომფორტული ნიღაბია ესე რა ვთქვათ. ეს უკვე აღარ გვჭირდება. არც ეს აღარ გვჭირდება. გავიკეთებ წრიული მოძრაობით მასაჟს. დაჩენილი მასა მეგობრებო უკვე კარგად შევიზილე კანში. ძალიან მომწონს როგორც დამიტენიანა სახის კანი. რა შეეხება ოვალის გამოყვანას, არ ვიცი, თქვენ დამოკვირდით, არ ვიცი ჩანს თუ არა, საერთოდ გამოყვეთა თუ არა რამე, მაგრამ ერთადერთს რასაც მე ვამჩნევ, თითქოს აქ თითქოს ის ვერაფერს და ანუ ძალიან ლიფტინგის ეფექტი არ მაქვს, მაგრამ რასაც ვატყობ, ფაქტი არის ის, რომ აი აქ ცოტა ნიკაპის აი ეს ადგილი გამომიკვეთა სავით, ანუ ცოტა რაღაცა აი ესეთი წაუსამკუთხედებს აი აქ. უფრო მაქვს ხოლმე, მე მგონი ძალიან ისე. მე ასე ვხედავ და ასე მგონია. არ ვიცი, დამოკვირდით თქვენს და ძალიან გთხოვთ დამიწერეთ კომენტარებში არის თუ არა რამე ცვლილება. დიდად ვერ მომჩნევ. სიმართლეს ვიტყვი, დიდად ვერ მომჩნევ, მაგრამ ოდნავ თითქოს ნიკაპი გამომიკვეთა. არ ვიცი. მოკლედ ესეც ასე მეგობრებო, ეხლა წავალ, დავლევ ყავას, შემდეგ გავიშრობთ მას, ჩამოვიხვევ, ჩავისმევ და უკვე გავიქცევი ალექსანდრასთან ბაღში, რა თქოს მეგობრებო, სანამ გავალ, მინდა გაჩვენო თუ რა მაძვია. მოკლედ ეს არის ჩემი ახალი ზედა ტოპშოპისგან, რომელიც ძალიან მომწონს, რომელიც არის ესეთი მწვანე და აქვს ესეთი თეთრი წრულწრული წერტილები. ასევე დღეს მაძვია ესეთი ზარას შარვალი, ჯინსი, რომელიც არის უგემრიელესი, ძალიან მომწონს და აი ხსულ ფაქტიურად მაძვია ხოლმე ერთი ეს ჯინსი და მეორე მაძვია ხოლმე მანფილდ ჯინსი, რომელიც მაქვს ღია ცისფერი, რომელიც შეიძლება დე ფაქტო შეს ორი ჯინსი არის ჩემი ფავორიტი, რასაც ქვია ეს ბოლო ერთი წელი, აი ძალიან მიყვარს და ხან ერთი მაძვია ხოლმე, ხან მეორე და კიდევ მაძვია ტყავის ელასტიკები, რომელიც გამოიწერენ AliExpress-ზე. მე ახლა გამიქცევი ალექსანდრასთან, წაგიყვანთ თქვენს, გაჩვენებთ ალექსანდრას, როგორ გამოდის ბაღიდან. იმედია მოვახერხებ გადაღებას, იმიტომ რომ ხანდახან ისე სწრაფად ხდება ხოლმე ყველაფერი, რომ ვერაფერს ვეღარ ვასწრებ ხოლმე. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოვახერხებ გადაღებას, როგორ გამოდის ალექსანდრის, როგორ სახით გამოდის ხოლმე, ჯერ ისე გამოდის. აა, ჯერ ხმაკიაჯის გაკეთება მინდოდა, ანუ მთლიანად მაკიაჯის არა, მინდა რომ წავისცა ტუჩზე ცოტა ფერი დავიდო, იმიტომ რომ ახლა ძალიან რაღაცა ისე ვარ. მოკლედ იმას ვიძახდი, რომ ალექსანდრა გამოდის ხოლმე ძალიან ისეთი უკმაყოფილო სახით, არ ვიცი რა გონია ხოლმე და მე რო დამინახავ ძალიან გახარებულია. ამიტომ თუ შევძლებ ამ მომენტის გადაღებას აუცილებლად გადავიღებ. მოკლედ მეგობრებო, პომადის წასმას აზრი არ ქონდა, იმიტომ რომ მერე გამახსენდა რომ თურმე ნიღაბი მექნებოდა გასაკეთებელი. ბაღში ნიღაბის გარეშე ვერ შევდივარ, ამიტომ ახლა უკვე გავრბივარ ალექსანდრასთან. მე მგონი უკვე გამოუშვეს და მე დავაგვიანე, იმიტომ რომ ჯგუფელები გამოდიან და ზოგადად ყველას ერთად უშვებენ ხოლმე. ალექსანდრა ჯგუფელი გამოდი. აქ თია საშა. Узнала, да, молодец. Александрас ჯგუფელმა მიცნო პატარა საშა, იცახის ანუ საშას დედიკო არისო და ვაიმე პალინა წავიდა. მოკლედ ესენი ადრე გამოუშვეს. Привет, ну что там, рано или? Ой, боже мой. Сейчас бегу. Полина, привет. Александра Увечвали не вот это. Привет! Здравствуйте, привет! А что, это вы так рано или я опоздала? Мама! Просто у нас пятницу немножко раньше уже. А, все понятно. Поэтому. Так все нормально. На,
Будешь одеваться? Да. Ну давай. Мама пришла, да? Видишь, мама твоя. Твоя мама. Молодец. Твоя. Мы сейчас замаем. Пока. Будешь обнимать? Не будем обниматься. Иди. Ой, давай ты так. Вот так, маме, лицо. Вот так. Скажи пока-пока. Пока-пока, Сашка. Ой, ну давай пять. Давай пять. Все. Ой, молодец. Молодец. Вот так, молодец. Да, они уже умеют. Я им и показываю, и лодочка они. А у кого ротик грязный? У кого ротик грязный? Ой, сода, креси, как это было. Ну давай, молодец. Вперед. Моклет, мегобрабо, меуку, якетан, дагем, фидо, коцмит, кола, цалиан, бёрс. Александра, уку, яхара, персонал, ნახეთ როგორი ჭუჭყიანი აქ პირი, ახლა ხელები უნდა დავიბანოთ. და მოკლედ გოცეთ ყოველ ძალიან ბერს, პაკა-პაკა.